მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ GTA 5-ს, Runners vs Zentornos და ჩვენთან ერთად იქნება გრიგალა, ჯეო სმაილი და რუსლანა. ვინები ვართ? მე და გრიგალა ვართ. აი, კაკრა. Easy. Easy man. ესე იგი, ჩვენს მოგებაზე ვდებ მე 10000, კაცო. აი, კაი მაყუთი. დამთლიანობაში რამდენი მაქვს, იცი? მე სადღაც 600 რაღაც მილიონი მაქვს. აი. ანუ შუაში ერთი თიმი გარდის პლატფორმაზე, ბოლში არის იარაღები. მაგამდე უნდა მიაღწიოთ და ჩვენ კარჩე გვერდიდან უნდა ჩაგაგდოთ მანქანით რა. გრიგალ, პირველი მიდი ბიჭო. ოპა. ფუშენი აცდა. კაი. Who is next? Who is next? Nice გრიგალ. კი, როგორ არის რა მოკლა? აი, მოიკლა. არ ჩავარდი. არ მოკდა? The fuck? რა მოხდა ვერ გავიდე. კიდე მაღლა ვარ მე. აუ, ფეხის თითებზე ვდგავარ. კიდე მაღლა უნდა იყო, ოღონდ მანქანები ყავს. უი, ბაზარია. ესენი დაიტრე გრიგალ, თუ გადმოსული დაინახე, ესროლეთ ცეცხლი წაეკიდე. 3 2 1. საღოლს, რა საღოლ, მე მასწავლე, ხო? რა პრობლემა, გასწავლე რომელია. ვაიმე, ვაიმე. Come on. ვაიმე, დამერხა გრიგალ. უ. არა. Yes! Vaime, sad gadacha. Vaime. Vaime. Jigaro mod. Hey, Grigal, rashvebi. De vaime. Vaime, droze, droze, sana mama vidmen, kvevidan, droze gadadi. Davai. Davai, movida, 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 isa movida. A, ara mosula, moitsa makamdec movastrep. Ak deni urqaws. Den mar damartqas. Ara archa magdo. Gadavchi. აბას ქვია ბედი ძმაო. კაი გრიგალა გაგავიდა, ე. აი წინა გრიგალა წადი იმასთან. რა ხმა იყო? იმასთან, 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 იმასთან. ბაი ბაი. იო! არა, არა, არა! ნა მოდ. ადი, yes. ლამა, ამ ეს რა შეგა? კარგი. ჩამა, ბოთო მაგარი. აო, კრიგალ წეგა რა ხმა იყო, ე? ვარდე, ვარდე, მე მაგას, მაგას იმას გავუკეთებ, რა ქვია, ბერჯერო განმეორდეს. რა ქვია? მოდი, ჯიგარო, მოდი, ჯიგარო, ფიგარო. ნაის, ნაი. რა გაფერჩი? არა, ბიჭო, ის მიყურებს მე, რა მალე გავიდე. ნინა, ჩაგისატკავდით, ბეიბი. ბეიბი? ჩამ, ჩამ, კაც. ვერ გაგარყავ, ვერ გაგარყავ, უცებ გაიბინე. ო, ბეიბი, ბეიბი, ბეიბი. ცოტა ტიკა მარტყა. ვაიმე, რა ლაქი. ბაკ! Yes! კაი. ლაქია, ლაქია. კარგი. Come on. ლაქშოტი. Come on. აა, ის მეორე. მეორე იქ არის? აჰა. Easy, opa. Yes! შენი. დავი, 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 დავი. ფაკ! ვაიმე! ჩამოვარდა. კაი. მალე, მალე, მალე. აა. იქ მან თქვა ვეღარ გავა. მასო ჩამოვარდა. როგორ ჩავარდა ჩემით? იმასთან. იმჯერ გადამირჩავანი. ხო. ფიჭო, მან გავჩერდი და იმიტომ გადაგირჩი. ანუ ხო მე ნა შეგიხი და წაიქეც. შემეხე. ნახე, ის ჩემი ქალალა. იმასთან. შავი მანქანა მომეცით მე აქ. აუ, დავლორო ჩავარდი, ანუ მაგარი უნდა იჩალეჭა, ხო რა მოხვიდე. აა, ეხა არა, აი ეგერ არის ასასრული, გაიხედე იქით. აი, გაიხედე, გაიხედე. ხო. არ გაიხედე, ჯე. ხო, ვისუ ხედა. აი, ბევრი ჩალიჩი არო. ე, მა წეიწო არა? აი, წეიწო არა. საღო, ცოტა კონტროლს მოაწე. ცოტა კონტროლს მიაჭირე. შენა გრიგამ, შენა შინა. შენი სადგადარჩა. ჩემი. კაი, ცოტა გაუშვათ, მოდი, ცოტა სახალისორო გახდეს. გრიგალ, გრიგალ არ დაეჯახო, აქ თვითონ ჩავარდება. თვითონ ჩავარდება, გთხოვ, აი ეს არის დენები რა. დენებია, მიდი ჩადი. ჩადი, აი აქ არ დაგეჯახები. ეს თუ გაიარე, არ გეჯახები. აჰა, გვერდულად თქვა და. I trust you but I don't go first. ეხა უყურე, უყურე, უყურე. მიდი.
რა კენი რა ადამიანი. ეგ კენი მაწყოთ რა. მასეკე მასეკე. What? არა ხმა ძალიჩები მას ჩვენს. არა ხან ვიდეოს ვიღებდა რაღაცა? ხო რა. ხო გინდო. აზე ვარ. აუ ეს კიდე რა მაცვია რა არის რა დათუნამ ჩამაცვა რაზმანზე ვარ. ვიცი, ვიცი, ტექსტურა ისა. აჰა, აი აქეთაც გაივლი. ლოლ. მე მეგონა სამაიას შეყავდი. თავი, თავი. დაიცა ესენი დაითრე მუღამი აქ მაინც როელოდები და ესვრი. კარგი, ერთი თვითონ ჩავარდა, ძალიან cool. ავედით. ა მეორე მხრიდან რომ მოვწუ. საღოლ. გილოცა. არა, მე მე ქეჩავდიო. დაიცა, გადავასწრო, გადავასწრო, ამოვიდა. კაი, კრი გამალე. აუ რა ქნა, დაიცა აქაც გადავასწრებ ამას. ეზეკე! ნელა ზვიადი. ნელა ზვიადი, არ შეგაშალო ხელი და მოიცა გადავცვალოთ ამას. დაიცა! კარგი. ნელა გამარკეთ, ნელა. მოიცა, აი ფანჯარა ჩამტვეს. კრიგალ, the fuck? კრიგალ გაბ. რა ქენი? ნო პატარა მიდი მიდი დენმა დაგაკეთე. ვაი მე! აა ჩანდა. აუ ის მაგრა გაუში მაწონზე იმენა. აი თორი 4 რაუნდს რომელი თიმიც მოიგებს ისა მოგებული კაროჩი. დენი რო არის კაროჩი მაგამდე მიგიშოთ გინდათ? აი მითხარი მან რა ხდება და ფასი. ბიჭო დენი გიყავს. ეგ ეგ რკინა თუ შეგეხო დენს გირტყავს. არ უნდა შევეხოთ? ხო. კარჩე მაგამდე გიშვებთ, მიდი რომ მაგრამ უნდა ვიკაიფო. კრიგა გვერდულად დადექი რომ არ ეგონოთ მაინც რომ ის მიმას იზავ. დაწოლა. აი ეგრე, აი ეგრე. არ არის დაწოლა. მიდი. ეხა უყურე რუსლანას. როგორ მიტასავს და ამუღავს? ე უყურე. ეი! საღოლ. ჩეიკა, ეგ. აი ეს გაუში, ეს გაუში. ე გადაჭა. თიკო დაარტყა. გადაჭა ესა. მოკდა, всё. აი მათა მომატყუეთ. აი კაპოტაი. არა, ჯი გადავჭი. ია დავითულიანი გაიჭით. კაი. აი მე. აუ მე ჩავიცო ამის მერე, რამე წესიერი უნდა ჩავიცო, რამაც. მე მაგარი რაღაცები მაცია, იმენა ჯეიმს ბონდია. მე იმენა რუსიდან ჩამოსული რუსი ვარ. საღოლ. პორტონებით. ბიზნესმენი უნდა ეთქვა და რუსეთთან ჩამოსული რუსი უნდა. წავედით. ოპა, ყოჩა. ო, ნაის. რუსლანმა გაუშვა, რუსლანმა გაუშვა, რუსლან. ერთი ერთი მაგარი იდეა მაქვს, ამის წერე უნდა. მიდი, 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 მოიცა სანამ ამავლენ ცოტა გადავასწრო. მოვიდნენ. მოვიდნენ, ამოდი. მოიცა გავიწიო. გაიცი. კაი, ისანა მიტრიალდება, უნდა მოვასწრო. კარგი, დაიცა. ისე ადვილია. აბა მოდი. ხო, აი ეს უკვე ჰარდია. რა, არ ჩავარდე. დაუმიზნე ბიჭო და ეგრე იარე და უფრო ნელა დადის. ისე ადვილია, ჩავარდა. გრიგა. გადაცვალე იარაღზე და დაუმიზნე ის. ოო, ბეი. საათორმზე ჯიგარმა. აი, მაწონზე უნდა. აუ, მე ჩავარდე. მაწონზე აპირებ, ჩემ გაშვება. ბიჭო, აგრა უფრო გაგიჭენდება, უნდა გაიგრძინო. აი, მერე. Come on. კარგია, გადავასწარით. ჰაჰა. ეხლა რა ვქნა? ა რუსეთიდან ჩამოსული. მალე, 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 ბიჭო. ჩემი! აა, ჯანდა, არა და. ხო საკაიბოდ გავუშვი. Fuck. Winner winner chicken dinner. There is not any winner winner chicken dinner, you know. Yep. ამას მოვიგებ, რა თქმა უნდა ლაპარაკი. კარგი ბატონი. რანდომ. თუ გინდა არ წავალ, მანქანაში არ შევძებია, ისე წააგებ. აი, იქამდე მიუშვათ, კიდე მიუშვათ, წამო. მანქანაში ჩაჯექი, თორე იმ რაღაც გესწრია, ან ცეცხლე მოგეკიდება, მოკვდები. კაი, გრიგალ, დენებამდე გაუშვი, დენებამდე გაუშვი. დენებამდე გაუშვი. დენებამდე რაპონ. დენებამდე. გვატყვებს TMG ჩემი. მიდი! ააა! გადარჩა!
შენი კატა ხარ იმენა. ე, ჩავიდა, ჩავიდა, ჩავიდა ეცი. აუ. ისე რა, ეცი. კაი. გო. ფაქ, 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 დაპაუზდით, დაპაუზდით კარებზე არიან. არებზე არიან. აუ, დამბა. პაუზა, პაუზა, კარებზე არიან, მოვალ. I'm back. კაი, ერთი წამით ამოვიდე უკან და ვაგძელებ. რუსთანა მიდიო, გადის ბიჭო რუსთანა, გადის. გადის? მოდივარ, მოდივარ. რუსთანა გახვიდე. მედი რუსლანა მოიგო. რუსთან მეწინება. ო, ბეიბი. რუსთანა აკა. ბეიბი, ჩო. ფაკ. აი, ნეტა წაკ. აი, მე. ჩავარდა? გადირა. აი, მე. ის რო ფინერ, მაჩვინერ. Why so is 16 GP 10000 დოლარი და 177 level-ი. მოკლედ, მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ დალაიქება, თუ არ დაგეზარებათ, გააზიარეთ და ასევე გრიგალას არხის ლინკი აღწერაში იქნება, გადადით ყველა გამოიწერეთ და თედი შენს, ხო? თუ ჯეოს მაია. იყოს თედიც. ხო და თედიც იქნება, თედიც იქნება და გადადით თედის არხიც გამოიწერეთ იგივე ჯეოსმაილის, ნუ ვეღარ გავიგე ვინ არის რა. თორნიკია მოკლედ.